გადაცემის სპონსორია PSP. საუკეთესო ფასი და სრულყოფილი არჩევანი PSP-ს ყველა აფთიაქში. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. გადაცემის სპონსორია ბაზარი. ქალაქი ქალაქში. სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. მესი მადლობა ვენც გამარჯობა მოგესალმებათ ვანო შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. რა თქმა უნდა ტრადიციულად ვიწყებ გადაცემას, კვლავ უკანონო პატიმრობაში რჩება ჩვენი გუნდის წევრი ონისე ცხადაძე მოვიკითხავთ აქედან მთელი გუნდის სახელით და მასთან ერთად აქციაზე დაკავებული ადამიანები. სოლიდარობას უცხადებთ ონისეს, მის ოჯახს და რეჟიმის ყველა პატიმარს მალე გათავისუფლებას ვუსურვებ მათ. მინდა დავიწყო დაკავების მორიგი ფაქტით ძვირფასო ტელემაყურებლებო თეა წულუკიანის საგამოძიებო კომისიის გამოკითხვაზე არ გამოცხადების გამო ასევე დააკავეს ირაკლი ოქრუაშვილი. ანუ ქართული ოცნების კომისიამ, რომლის წევრიც არის სოზარ სუბარი, რომელიც იყო ირაკლი ოქრუაშვილის თანაპარტიელი და რომლებიც ერთად იბრძოდნენ წინა მთავრობის ნაციონალების წინააღმდეგ, ქართულმა ოცნებამ დააკავა ირაკლი ოქრუაშვილი წინა მთავრობის, ანუ ნაციონალების საქმიანობის შესწავლის ფარგლებში. მოკლედ, ვისი პარტიის კომისია ვის საქმეშია, ვერ გაიგებ. ერთი უცნაური ფაქტი მინდა აღვნიშნო. ირაკლი ოქრუაშვილი ერთხელ ყავდა გადაცემაში სტუმრად და სტუდიიდან როგორც კი გავიდა, დაიჭირეს. ერთხელ მოვიწვია და ბრალი წაუყენეს. მართლა, არ ვიტყუებ, ეს ხდება და მომდევნო კვირას, წინა კვირას ვესაუბრეთ ბატონ ირაკლისთან, ამასაც პირდაპირ გეუნებით, ვისაუბრეთ ბატონ ირაკლისთან და მომდევნო კვირაში ვაპირებდი სტუმრად მოწვევას. და დაიჭირეს ხალხო, მე ეგეთი არაფერი გამიგია. ხო და ახლა რას ვფიქრობ, იცი? ვინ მოვიწვია სტუმრად? ღარიბაშვილს ხომ არ დაურეკო? რას ვფიქრობ? ღარიბაშვილს ან რიჟვაძეს ხომ არ დაურეკო? რა ვიცი, ვისაც დაურეკე, ყველას იჭერე და ხო არ ამას ხო არ დაურეკო? ან ცოტა ხანში კალაძეს ხომ არ დაურეკო ცოტა ხანში? ალბათ მოვა დროც, როცა ბატონ ბიძინასაც დაურეკავ. ალბათ მე ვფიქრობ, რომ ეს დროც მალე შეიძლება დადგეს. არ ვიცი, ნახოთ როგორ წავა მდგომარეობა. მოკლედ ვინც გირაოს არ გადაიხდის, ყველას დაიჭერენ. მთელი ოპოზიცია მალე ციხეში იქნება, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ერთი უნდა დაიმახსოვროს, სულ რომ პოლიტიკური ელიტა დახვრიტოთ ან გადაასახლოთ საქართველო, ბელარუსია არ გახდება არასოდეს. პოლიტიკური ლიდერების მერე მოსდგებიან აქტივისტებს, მერე მეცნიერებს, მუსიკოსებს, მსახიობებს, ხო და სანამ ყველას დაგვიჭერენ, ერთი სათხოვარი მაქვს ამ ეგრეთ წოდებულ მთავრობასთან. იქნებ მიშას პლაკატის გამო ერთმანეთის დახოცვა მოვასწროთ რამენაირად. თორემ მე ფიზიკურად ვეღარ მოვიცი და ეს რო გვაცადოთ და მე არ არის პრობლემა, იმიტომ ეხლა რომ დაგვიჭერო რანაირად დავხოცოთ ერთმანეთი, ხო და ცოტა მოგვეცით დრო და საშუალება ამის. მოდი გადავიდეთ ცენტრალურ თემაზე. რამდენიმე დღის წინ საქართველოს არალეგიტიმურმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძე Facebook გვერდზე გამოაქვეყნა ღია წერილი, რომლის ადრესატიც არის დონალდ ტრამპი. წერილი საკმაოდ დიდია და საკმაოდ გაუგებარი. და იწყება სიტყვებით, ბევრჯერ მოგწერეთ და პასუხი არ გამეცითო. ესე იწყება წერილი. კობახიძე ეუბნება ტრამპს.
წერილზე წერდა მოკლედ ტრამპს კობახიზის წერილები გიორგი ვაშაძის SMS-ებივით მისდიოდა. ხო იცით, სტრატეგია აღმაშენებელი გვიგზავნდა ხოლმე შეუწყვეტლად მესიჯებს. ისე მისდიოდა თურმე ტრამპს კობახიზის წერილები. მე ვურჩევდი პრემიერს, რომ სტრატეგია შეცვალოს. კიდევ რამდენჯერმე მისწერე ირაკლი. თუნდაც თელი კვირა მისწერე. ყურადღებას შეაჩვიე და მე უცებ 2 კვირა არ მიწერო. არ მისწერო 2 კვირა. დამიჯერე თუ უყვარხარ აუცილებლად გიპასუხებს. გააწვალე ცოტა, გააწვალე, მიხვდი, ასე უყვართ კაცებს. ასე უყვართ, აწვალე ცოტა. რო აი იფიქროს, რომ სად გაქრა ეს კაცი და ნუ აი აფორიაქდეს. ისე ეს ტრამპიც როგორი კაცია რა. აი არ კითხულობ, გასაგებია, მაგრამ დასინე მაინც შეკაი ადამიანო ეს წერილი. დასინე. აი რო დასინონ, ეგეც რამხელა იმედის მომცემი ამბავია, იქნება ქართული ოცნებისთვის. იქეთ იმედი გააშუქებს ტრამპმა წერილი დასინა, რაც იმის უტყუარი მტკიცებულება, რომ საქართველო კლავაც უცვლელი დასაყრდენად რჩება კავკასიის რეგიონში და მთავრობის ლეგიტიმაციის საკითხი ამ ეტაპზე საერთოდ არ განიხილება. წარმოიდგინეთ, ერთი დასინვით. აი ამ ყველაფერს მივიღებთ ახლა. ამომრჩევლისთვის პროპაგანდა ესე იმუშავებდა. კობახიზის წერილს და ოცნების წევრების განცხადებებს თუ წაიკითხავთ, მიხვდებით, რომ ქვეყანას არაჯამრთელი ადამიანები მართავენ. მართლაც ასეა. ხანდახან მგონია ხოლმე, რომ აი კომენტარებს რო აკეთებენ მიკროფონებთან, უცბად ცეკვას დაიწყებენ. აი რაღაც ესეთი შეგრძნება მაქვს. ან გახარებულები კედელს შეასკრებიან თავით. აი ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ აი ესე მოიქცევიან. ახლა ოცნება თეთრი სახელიდან ელოდება წერილს, მაგრამ წერილის ნაცვლად არ გამიკვირდება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიდან პირდაპირ ფორმა ასი რომ გამოაგზავნონ ეგრეთ წოდებული ფსიხო, რასაც ქვია. ნუ თქვენ შეიძლება თქვათ, რომ რა აზრი ქონდა კობახიზის წერილს, მაინც არ წაიკითხავს ტრამპიო, მაგრამ ხო არ დაგავიწყდათ ქართული ოცნების უძლიერესი ლობისტი ამერიკაში, კიმბერლი ლოუ. უცბად გამოჩნდა კიმბერლი ლოუ. ნახოთ კიმბერლის განცხადება. უზრუნველყოფ, რომ წერილმა ადმინისტრაციაში შესაბამის პირამდე მიაღწიოს. მაქსიმალურად სწრაფად ვეცდები, რომ წერილი ტრამპამდე მივიდესო, ამბობს კიმბერლი ლოუ, იმიტომ რომ მე საქმე აქვს, ქვეყანა ჭურჭელი მაქვს სახში დასარეცხიო და ფიზიკურად არ მცალიაო. ნუ უხდება ქალს რაღაცნაირად აი ეს ჭურჭელი სახლის საქმეები და ასე შემდეგ. ნუ ესე გამოიყურება. კიმბერლი ლოუმ ისე კი უნდა მიუტანოს წერილი ტრამპს, რაც ამ ქალს ზუგდიდში პატივისცეს. წესით კი უნდა შეაღოს წიხლით ოვალური კაბინეტი. ამ ხელა საქმე თუ გაუკეთა კიმბერლი ლოუმ ქოცებს, შემდეგ ჩამოსვლაზე კაცხის სვეტზე და რაბატზე აპირებენ რომ წაიყვანონ. ეგ კი არა შეიძლება იუმორინას ბილეთიც მისცენ ერთი ცალი დასასწრებით. ქართული ოცნება ისე იქცევა და ისეთ ნაბიჯებს დგამს, რომ მხოლოდ დასავლელი პოლიტიკოსები კი არა, უკვე სხვა სფეროს წარმომადგენლებიც აკეთებენ განცხადებებს. მოდით ნახოთ რა თქვა ჩვენს არალეგიტიმურ მთავრობაზე რობერტ დე ნირომ, არც მეტი არც ნაკლები ძვირფასო მეგობრებო. ადამიანებმა, რომლებიც სწორად არ იქცევიან, ეს იციან, მათ ეს უნდა აწუხებდეთ. ეს მოხდა საქართველოშიც, როგორც სხვა ქვეყნებში. არიან ადამიანები, რამდენიმე ტირანია, რომლებიც კონტროლს ამყარებენ დანარჩენებზე. აი რობერტ დე ნიროც რომ ქოცებზე ლაპარაკობს, ესე იგი მართლაც უნდათ არის საქმე ძვირფასო ტელემაყურებლებო. ზოგადად დე ნირო თავშეკავებული კაცია. ნუ თუ წყობილებიდან არ გამოვიდა ისე, საერთოდ განცხადებას შეიძლება არ გააკეთოს პოლიტიკურ, ანუ თუ აკეთებს განცხადებას, ის აკეთებს მხოლოდ ამერიკის გარშემო განცხადებებს. აი ახლა საქართველოსო რომ განცხადება გააკეთა, ეს იმას ნიშნავს, რომ სავარაუდოდ ზარქუას რამდენიმე განცხადებას მოჰკრა ყური სადღაც. და შეირყა ჭკუიდან ეს ადამიანი. დე ნიროს გაშავებასაც დაიწყებენ მალე, იმედი მალე მიშას პლაკატს დააჭერინებს დე ნიროს ფოტოშოპით ოღონდ და მიაწეროს რადიკალი უსამშობლო ნაც დე ნირო. ნუ სადაც ტრამპს ფოტოშოპით ყაველაშვილს ხელი ააწევინეს, ხა დე ნიროს რომ მიშას ფოტო დააჭერინო, რა პრობლემა არის ძვირფასო მეგობრებო. ან სისხლიან ბანერებზე შეიძლება ვიხილოთ ნიკა მელიას გვერდზე რობერტ დე ნირო, რა ვიცი, ბევრნაირი ვერსია.
მინდა გაჩვენოთ, როგორ მუშაობს ქართული ოცნების პროპაგანდა. რამდენიმე დღის წინ ერთმანეთს შეხვდნენ საფრანგეთის პრეზიდენტი მაკრონი და გერმანიის ახალი კანცლერი მერცი, რა თქმა უნდა, ეს კიევში მიდიოდნენ და კიევიდან ბრუნდებოდნენ. მოდით ნახოთ ვიდეო. მოკლედ რა მოხდა ვიდეოში. მაკრონმა შეამჩნია, რომ უღებდნენ და მაგიდასთან აიღო დაკუჭული ხელსახოცი, რომელიც მანამდე იხმარა. პირადი მოხმარებისთვის და რა თქმა უნდა დამალა, იმიტომ რომ კადრისთვის არ იქნებოდა კარგი. მოდით ნახოთ, როგორ დაასათაურეს პროპაგანდისტულმა საინფორმაციო გვერდებმა ეს ვიდეო. მაგიდაზე დევს თეთრი ფხვნილის პაკეტი. მაკრონი სწრაფად იდებს პაკეტს ჯიბეში, მერცი კი მალავს კოვს. პროპაგანდისტებისთვის მაგარი სათაური მაქვს, თვითონ ეს ხო თქვენს, მაგრამ ახალი მაქვს, ასავალ-დასავალი სტილში მაქვს, ძალიან კარგი, შემიძლია უფასოდ გაჩუქოთ. საცოდავ საფრანგეთს სარკოზის შემდეგ ნარკოსი მართავს. ძალიან კარგია. ისე ნეტა მართლა კოკაინი იყო ეხლა ეგა, ერთი გახარიას უნდა ვკითხო, მაგას ეწოდინება. კოცებმა ხო გაუბაზრეს გახარიას, რომ განარკამანდა, გაიგეთ ხო და პრემიერ-მინისტრობიდან რომ გადადგა, მერე განარკამანდა. სტრესი ვერ გადალახა და შეჯდა რა. ხო. მაკრონი მერცი, გაიკეთეთ ბიჭო წამალი. იშხაპუნებთ ვენაში. ეს ვენაც ხო ევროპაშია, რა გვირდებით? ვენაც ხო ევროპაშია და აქ ვენაშიც იშხაპუნებენ. ასეთი ევროპა გინდათ? კიევში იმითო წავიდა, რომ იქ ლოკაციაზე დაუტოვებიათ ზახოდი. ხრეშატიკზე თხრი და პატარა ნიჩმი თურმე მიწას, იქ იყო რა. იმითო დადის სულ პიჯაკებში და გრძელკლავიანებში ეს მაკრონი სულ დამპალი ქონია ვენები რა გაიჩა. მოკლედ მაგარი პროპაგანდისტები ყავთ კოცებს. ტრამპს ყაველაშვილისთვის ხელი დააქნევინეს და მაკრონი მეტადონის რიგში ჩააყენეს. ცირფასო ტელემაყურებელი. აი სწორედ ასეთი პროპაგანდის მსხვერპლები ხდებიან ქართული ოცნების მომხრეები, რომლებსაც დასავლეთზე და ევროპაზე მახინჯი აზრი უყალიბდებათ. საინტერესოდ დაახასიათა ასეთი ადამიანები გუბას სანიკიძე, მოდით ნახოთ ეს საოცარი ვიდეო. ვინ არის კოცი? ეს არის მამაკაცი, რომელიც ცოლის ხარჯზე ცხოვრობს, რომელიც ებძვის მასონებს, deep state-ს, ოღონდ არ იცის რა არის, ან ვინ არის. ჩაგრავს ასევე ქალს, ქალის ცემა მისთვის ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ ამავე დროს სასტიკად ეშინია გათხოვების. აი ეს არის სახე კოცები. და ეს დაუმატებდი პერიოდულად მკერდს იმოწმებს, შემთხვევით რძეხვარ უგროვდება. გათხოვებასთან ერთად ასევე ძალიან ეშინიათ მოდუნების, აქვთ გეიფობით გამოწვეული უმძიმესი სტრესი და აქვთ ფხიზელი ძილი. იმიტომ რომ კაც მარიცის ღრმა ძილის დროს რა მოხდება? მოდი გადავიდეთ თემაზე, ქვეყანაში რაღაც ხო მკეთდება. ჩემი საყვარელი მიმართულებაა ძვირფასო მეგობრებო. სხვათა შორის. მოდით ნახოთ, როგორ გაალამაზეს კახეთში გურჯაანის შესასვლელი, გურჯაანის აბრა გააკეთეს, ხელახლა რეკონსტრუქცია გააკეთეს, ახალი აბრა დაკიდეს, ერთი სიტყვით და რა დააწერეს. ერთ-ერთი ადამიანის კომენტარია, ეს რაღაც სახრჩობელა რომ წამოჭიმეს, ერთი ა დააკლეს და გურჯაანი დააწერეს. მე რომ დასცინდა ხალხმა, უბრძანეს გამოასწორეო, რაღაც იზამდა, ჩააკვეხეს ის გამოკლებული ა, ანუ ერთი ა დაამატეს. ანუ გურჯანი დააწერეს თავიდან, ანუ გურჯანი და მე ძვირფასო ტელემაყურებელი ერთია რაღაც უცნაურად ჩააკვეხეს შუგლით და გამოვიდა გურჯანი. მე გეტყვით სინამდვილეში როგორ იყო. უნებლი ეს შეცდომა გაეპარათ. იქეთ გააკეთეს საგარეჯოს აბრა, სადაც ეწერა საგარეჯო. და მე მივხვდი რომ 2A საგარეჯოს კი არა გურჯანს სჭირდებოდა და ამიტომ ეს A აქედან მოხსნეს. მაშინვე გამოასწორეს და გურჯანს შაუმატეს იქითა. თავიდანვე იცოდნენ რომ სადღაც 2A იყო საჭირო, რომელიღაც ორ ქალაქში. და ვერ მივხვდნენ საგარეჯო იყო თუ გურჯანი. გურჯანი და გადავინაცვლოთ ჩხოროწყუში, მორიგი ამბავი ციკლიდან რაღაც ხომ მკეთდება. ვნახოთ როგორი გრანდიოზული პროექტი განახორციელდა ჩხოროწყუში. ეს ჩხოროწყუ აქაც ერთ-ერთი ადამიანი წერს, აქ საკურების ხეივანი უნდა ყოფილიყო, უბრალოდ ტყემალი მოისხა.
ჩხოროწყუს მერია მიყიდა საყურას ნერგები თითო 750 ლარად. საბოლოოდ ტყემალი აღმოჩნდა ძვირფასო მეგობრებო. ანუ თითო ნერგში ჩვენი ფული აქვს გადახლის 750 ლარი. ანუ ვითომ საყურები ჩამოიტანეს ჩხოროწყუში და რეალურად ტყემალი აღმოჩნდა. დიდებული სქემა ფულის მოტეხვის. ფაქტიურად ადგილობრივი გამგეობის გაუნათლებელ ხელმძღვანელობაზე აქვს გათვლა. ძალიან არ გაიგონ ეხლა საყურაა თუ მარაკუია. გაუშვეს 5 ლარიანი და ქვია ტყემლის ნერგები. 750 ლარი დამხელა მოგება წარმოიდგინე. 755 ლარი გაქვს მოგება ერთ ნერგში 5 ლარიანში. რა ჯობია ახალ კარტოფილზე კაი მწვანე საყურას რომ გადაასხავ ზემოდან ერთ რამე დღის ჩხოროწყუში ისეთი საყურების ბაღია ერთ გოჭს შეგაჭმევს ადამიანს. თუ გაიხალხო ისე ტყემლის ნაცვლად ალუჩამაის დაგერგოთ ცოტა პირს გაისველებდა ადამიანი თან 200 ლარი ღირს კილო და რა ვიცი ეს ტყემალი რანაირად შეიძლება ატყობა არ იფიქრეს რომ ეს ტყემალიო გაიზდებოდა მოისხავდა. ანუ 1-5 წლის მერე რას მოისხავს? კაი ახლა ვისე მახსოვრება ამბავი ექნებოდათ და ანუ ფაქტიურად მიუხვდით მაინც ჩანაფიქს. ბოლოს მინდა ერთი საინტერესო კამპანიას გამოვეხმაურო, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენს ქვეყანაში ფასები პროდუქტებზე ყოველთვიურად კი არა, უკვე ყოველდღიურად იზრდება. ანუ ამ თემაზე ასეთი უცნაური აქტივობა მოიგონა ადამიანების ჯგუფმა და მაღაზიების დახლებზე საინტერესო სტიკერები გამოჩნდა. მოდით ნახოთ ეს სტიკერები. ეს მე გავაძვირე თბილისში სხვადასხვა პროდუქტებზე ივანიშვილის გამოსახულების სტიკერები გამოჩნდა, რომელსაც დაწერია ძვირფასო მეგობრებო, ეს მე გავაძვირე. მე მომაფიქრდა ასევე ერთი საინტერესო კამპანია ბიზნეს ფოტო და წარწერა. ეს მე მოვიყვანე. კარგი წარწერა, ბიზნეს ფოტო და ქვემოთ წარწერა. ეს მე მოვიყვანე. ამ სტიკერებს მივაკრავდი ძალიან ბევრ ადამიანს, ძვირფასო მეგობრებო. განსაკუთრებით დღეს რომ ოპოზიციაში არიან და მე მიხსნიან რომ ბიზნეს რუსული პროექტია. მე მიხსნიან, მე ამ ქვეყნის სიამაყეს და დემოკრატიის შუკურას მე მიხსნიან რომ ბიზნეს თურმე რუსეთის პროექტია. ძალიან მომწონს ძვირფასო მეგობრებო სტიკერების იდეა, ოღონდ პროდუქტების გარდა სხვა რამეებზეც უნდა დავაკრავთ. მაგალითად ქუჩებში, ორმოებზე ეს მე ამოუღრუტნე. ან ღარიბ ადამიანებზე ეს მე გავაღატაკე და საერთოდ მე ვფიქრობ, მთლიანად საქართველოსაც უნდა დავაკრავთ ბიზნეს გამოსახულებიანი ერთი დიდი სტიკერი წარწერით ეს მე დავაქციე. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ შოუს მუსიკალ აფორმებთ ბენდი თამუნა ლეკოიშვილს ხელმძღვანელს მადლობთ. ძვირფასო ტელემაყურებლებო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ჟურნალისტი დათო ლიკლიკაძე. მინდა შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ გადაცემის წარმოდგენია კომპანია PSP. PSP ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მისი ინტერესებზე ზრუნვა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. ჩვენი პარტნიორია კომპანია Sandomi ტკბილეულის და სნექების მრავალფეროვნება. Sandomi ყველაზე ტკბილი ზღაპარი. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და დააგროვე 5% მეგობარ ბარათზე. ასევე გადაცემის სპონსორია ბაზარი ქალაქი ქალაქში სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. აქვე შეგახსენებთ რომ ყოველ სამშაბათს YouTube არხზე რუსკა მაყაშვილი წარმოგიდგენთ პოდკასტს რა ბაზარია. გადაცემის პარტნიორია ეკოვუდი. ეკოვუდში დაგხვდებათ 30-ზე მეტი ხის სახეობის და 500-ზე მეტი დასახელების ხის სარემონტო პროდუქცია. ეკოვუდი უსაფრთხო და ეკოლოგიურად სუფთა გარემო. გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენს სუფრაზე. ასევე გადაცემის პარტნიორია Voice-G ავტომოპასუხის და სარეკლამო რგოლების პროფესიონალური გახმოვანება. ძვირფასო ტელემაყურებლებო მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ სიახლის შესახებ ჩვენმა შემოქმედებითმა ჯგუფმა გავაკეთეთ ახალი სატელევიზიო გასართობი არხი, რომელსაც დავარქვით ჩვენი არხი. ჩვენი არხის ნახვა შეგიძლიათ მაგთიზე, რომლის ნომერია 45, ასევე უკვე ჩაირთო სილკნეტზე, რომლის ნომერია 345, ასევე ვართ ახალ ქსელებზე, რომლის ნომერია 345 და ასევე ვართ Mart TV-ზე, რომლის ნომერია 45. ერთი სიტყვით 45 ყველგან ურევი.
და გადაცემის დასასრულს მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი არხის მხარდასაჭერი მუსიკალური კლიპი. აქვე შეგახსენებთ, ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე შაბათ შოუ ჯგუფი, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგზავნებთ გადაცემას და ახლა ჩვენს გადაცემაში ბიძინა ივანიშვილის მუსიკალური ნაკვესების დრო დადგა. მოგესალმებით ბატონ ბიძინა, ძალიან დიდი მადლობა რომ პერიოდულად იცლით ჩვენი გადაცემისთვის და წარმოგიდგენთ ხოლმე თქვენს მუსიკალურ ნაკვესებს. დღეს როგორ ახართ მომზადებული ბატონ ბიძინა, მაინტერესებს. ამ ეტაპზე ცოტა ნაკლები მოგვიტანე. ჩემი სიმღერები არ მეცალა და თან კობახიძის წერილი წერდი, ტრამპს რომ იწერა. კობახიძე რომ იწერა თავისი წერილი. წერდი მაგას თქვენ წერდით გასაგები. არ მეცალა, მაგრამ კარგები წამოვიღე მაინც, ხო იცი ნიჭარი კარგება. კარგით, აბა დავიწყოთ, როგორ დავიწყებთ? ახლა მინდა თუ იცი შენ რომ რეკორდსმენი ვარ. რაში? ტრიუკში, ყველაზე გრძელი ტრიუკის ავტორი ვარ. ყველაზე გრძელი. დიახ, აი ახლა გიბღერებთ. აბა. ვაშინგტონი მოვატყუე ჭორვინიდან. ამას მეტი გაგზავნა არ აღჭირდება. გასაგებია და მოკლე ყველაფერი. ესე მთავრდება? ესე მთავრდება. ხო, პრინციპში მეტი გაგზავნება არცაა საჭირო. ვაშინგტონი რომ ჭორვილიდან მოატყუეთ, კარგია. ახლა მიმართავ ტრამპს უშუალოდ მე. პირადად შევეხები ტრამპს. ტრამპა ლაკერა რასბერჩი ტრამპა ლაკერა ვერ შეცვლი ვერა მე წავალ დარჩება ვერა გეგმა საინტერესოა. კარგად მიხვდება რასაც გულისხმობ მე მგონი. კი ბატონო. შემდეგი სიმღერა ეძღვნება უშუალოდ ხალხს მიუძღვენი. ვინც არ უნდა დავსვა და რაც არ უნდა თქვას, ყველანაირ სისულელეს ვაჯერებ ხალხს, სასწაულების მემჯერა, ხალხი არის ცოტა ქერა. მოგესალმებით, მიყვარხარ ძალიან. ახლა ალბათ მოგენატრა თქვენს, მე ძალიან მომენატრა ჩემი ირაკლი ღარიბაშვილი და მინდა მასაც მოვესიყვარულო ძალიან დიდი პატივისცემით. აბა ირაკლი. ალბათ მომენატრები და თვალებს წრემში ამოსვრი, გავაჩერე დედამიწა ჩამოვსვი. იგივე თემატიკაზე დაგემშვიდობე, მაგრამ იცოდე, სანამ სახლისკენ გზას დაადგები ჭირიმე. ღარიბაშვილო ჯერ არ დაბერდე, რა იცი რაში გამომადგები ჭირიმე. კაია. რა იცი რაში გამომადგები ჭირიმე. ეს ფათაშორის ეს ძალიან დამაიმედებელი. თქვენ არ იცით რამდენს ნიშნავს ეს მისთვის. თქვენ ვერც კი წარმოიდგენ. კი ბატონო. ახლა კი უშუალოდ შალვა პაპუაშვილს შევეხები ამ სიმღერით. შალვა პაპუაშვილი ვარ ნაწამები, წარბის გამო აღარ მიჩანს წამწამები. ესეც მოკლე სიმღერაა და გასაგებია. კაია. კარგი, შემდეგი სიმღერა განუყრელ მეგობრებს, ჩვენ სპორტსმენ პარლამენტარებს, გენო პეტრიაშვილს და დასჭა დალახაძეს. საინტერესო. ორადორი მეგობარი ორი კუნთა ვართ, ტატამზე და პარლამენტშიც ერთად ვართ. გულმხიარულები და გულალალები, ტანი დიდი გონებით კი პატარები, ტანი დიდი გონებით კი პატარები. ეს უხდება. ჩემ მოგესალმებით თქვენს ასევე. კარგი, შემდეგი უშუალოდ ჩემს ქვეყანას მინდა მიუძღვნა შემდეგი სიმღერა. საქართველოს ისმარშიც კი არ მასვენებს სულთან დამდე. 3 მილიონი კაცი ჩემ და ჭირა დაიბადე. ჭირა დაიბადე. არაჩვეულებრივი. ეს არაჩვეულებრივი სიმღერა. ამ სიმღერას მესხობწოს. კი ბატონო. ახლა უშუალოდ ამ უჩევას მიმართავ. მართალია ცოტა ადრია, მაგრამ მაინც შევახსენებ. ხმა მე მომეცით, თორემ აღარ მოგცემ თქვენთვის წმინდა 60-ლას. ჰო, ნა. თქვენთვის წმინდა 60-ლას. ჩემთვის არაფერი, მათთვის ძალიან წმინდა. ახლა მოვესიყვარულები ჩემს საძმაკოს სამეგობროს მინდა რომ მოვესიყვარულო. ძმაკაცებს რო ვესტუმრები, ჩემი ხრბობის მეგობრები, ბევრად მომერებულები, გააკვირვებით მიცქერენ, ახალგაზრდა კანი მაქვს და სხარტი გონება, რადგან ხეს ვეხუტები მთელი ცხოვრება. კარგი იყო ეს ბატონ ბიძინა, არაჩვეულებრივი. და დღეისათვის სამწუხაროდ ბოლოს სიმღერა უნდა შეგისრულოთ, ჩემი ჩარტებიდან. აბა, ნახოთ ბოლოს სიმღერა. ანუ პირველ ადგილზე გასული სიმღერა. რა თქმა უნდა, ეს საუკეთესო ბოლოს ვიტოვებ. გადაღლილი ხალხით აივსო სივრცე, გზის
მოვიდა და კეთვით გაგრძელდა დღე ოპოზიციას უნდა აენთოს ისევ მაგრამ არ მოსწონთ მაისის თვე სულ მალე ახალ სივრცეებს გავშლი უკან დაგჭებათ ევროპის გზა ჩვენ ვზივართ ნავში ბრუნდებით სახლში ბიძო და კვლავ ერთ მორწმუნე ძმა ეს იყო მეგონი ჩვენ კურსი გასაგებია და აბა შევხვდები ურმესი მადლობა არაჩვეულებრივი მუსიკალური ნაკვეთები ეს გახლავთ ბატონი ბიზი და ივანიშვილი მადლობთ ვაგრძელებთ გადაცემას და მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ გადაცემის წარმოდგენია კომპანია PSP. PSP-ს ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მის ინტერესებზე ზრუნვა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. ჩვენი პარტნიორია კომპანია სანდომი ტკბილეულის და სნექების მრავალფეროვნება. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და დააგროვე 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის სპონსორია ბაზარი. ქალაქში სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. აქვე შეგახსენებთ, რომ ყოველ სამშაბათს YouTube არხზე რუსკა მაყაშვილი წარმოგიდგენთ პოდკასტს რა ბაზარია. ასევე გადაცემის პარტნიორია ეკოუდი. ეკოუდში დაგხვდებათ 30-ზე მეტი ხის სახეობის და 500-ზე მეტი დასახელების ხის სარემონტო პროდუქცია. ეკოუდი უსაფრთხო და ეკოლოგიურად სუფთა გარემო. გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენს სუფრაზე. ასევე გადაცემის პარტნიორია Voice-G. Voice-G ავტომოპასუხის და სარეკლამო რგოლების პროფესიონალური გახმოვანება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენმა შემოქმედებითი ჯგუფმა გააკეთა ახალი გასართობი არხი. ჩვენი არხი, რომლის ნახვაც შეგიძლიათ მაგთიზე, რომლის ნომერია 45, სილკნეზე 345, ახალქსელებზე 345 და მარტივიზე ნომერი 45. ვაგრძელებთ გადაცემას და მინდა წარმოგიდგენოთ მუსიკალური ნომერი ირაკლი ყობახიძის წერილი დონალდ ტრამპს. აქვე შეგახსენებთ, რომ სიმღერა ჩაწერილია სტუდია ინსაუნდში. ინსაუნდი სტუდია, რომელსაც ვენდობი. ძვირფასო მეგობრებო, მიესალმოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი დათო ლიკლიკაძე. ჩემი საყვარელი სტუმარი დათო ლიკლიკაძე. აი ხანდახან მინდა ხოლმე, აი ალბათ ერთ დღეს გამოგაცხადებ როგორ იცი რომ შენს Facebook გვერდზე თუ შეიხედავთ, დათოს Facebook გვერდზე თუ შეიხედავთ, ნახავთ რომ ყველაფერში არის დათო ლიკლიკაძე. ხო? ანუ და კიდე ერთ-ერთი რომ ანუ თეატრში აქტიურად და 1000-ნაირი გრიმები გისვია სახეზე. კი ბატონო. ხო და აი მგონია რომ ჩვენ ერთ დღეს უნდა გამოგაცხადოს აი როგორც ასე აი მაგალითად ჩვენი გადაცემის სტუმარია სახალხო არტისტი დათო რა მაშხიკვაძე და რაღა ჩვენ ერთ დღეს კი არა დაგვიანებული ხია. რა სიზამ. დაგვიანებული პასტემოდა ადამიანი. ხო მე მგონია რომ შენ ყველაფერი ხატვარიც ხარ. შეიძლება ხატვარიც ხარ, მაგრამ ამას ჯერ არ გიცდია, მაგრამ შეიძლება გააკეს ნიჭიც. ხო, რა ვიცი. ცეკვა, ნუ ერთი ოპერაშიც გნახე. კი ბატონო. ხო. ყველაფერი მაგ გაკეთებული, ისი გაკეთებაც ზნეობის პარკლებში. შეიძლება ადამიანი ერთი ბალეტი არ ვერ ვიცეკვე და ისიც თქვენ გონიათ ჩემი ტანის გამო, როგორ გეკადრებათ. აი, ელასტიკებს ვერ ჩავიცვენ ქუთაისში. ბალეტსაც ვიცეკვებდი აუცილებლად. ხო, ნუ შეიძლება ვერ მიიღოს ქუთაისმა კარგად. ქუთაისმა რომ მიიღოს, არა, ჯერ სახში ვერ შევასწრებ. ხო, და თუ შევასწრებ, მე სახში მომკლავე. ამიტომ ხო, მაგიტომ იკავებ თავს, თორემ ამიტომ იკავებ თავს ბალეტისგან. ხო. როგორ ხარ? რა ვიცი, ვარ. რა ხდება ქუთაისში, როგორ არის საქმე? რა ვიცი, აი როგორც ქვეყანაში პოლიტიზირებულია რა ყველა და მომკლამორ პოლუსიანოვან ანიმისტი ხარ, ანამისტი ხარ, შუაში არ შეიძლება რომ იყო. ეხლა სხვა შორის მომდიოდი, ისა ძალიან ცოცხალი არც მართლა იუმორია ქუთაისი ეს საბადოა. ისა ვიღაცა ნაცნობი ნაცოს ენა შვილი შემეძინაო. აა გადაირია გოგო ბიჭი გოგო უთხრა იმან. ნაცი ხოცი. მაგარია. ისინი кайმოსასვერი. ჩასკარახდებოდა.
როგორი შეგეძინა? გოგო ბიჭი გოც. ჩკაჩკარა უთხრა. ხო, ნუ ავტომატურად დაუსვა უკვე. ხო, არა, სასწაული ხდება. ეხლა კონცერტი იყო ანრი ჯოხაძის არაჩვეულებრივი მომღერლის ნამდვილად მესხიშვილის თეატრში და ну ეს აქციების ფონზე წარიმართა ეს კონცერტი, გარეთ აქციები იყო და სხვა შორის 80 ლარი ღირდა ბილეთი, პატარა არ ღირდა, მაგრამ იყო ისეთები, რომ ძვირიც ღირდა, მაგალითად პარტერში და ბენუარში და ის 80 ლარზე ძვირიც. კი, უფრო ძვირიც ღირდა და გეტყვი ახლა რამდენი. ხო და ისა მოდიან და ეს აქციის მონაწილეები დახვდნენ ამიგეს და მონებო, 80 ლარიანო მონებო, 80 ლარიანო მონებო, ეძახეთ ხალხი დარწმენილი ზოგი ისე შედიან ისა თეატრში და შუბით ქალბატონი ახლა ქუთაისში შუბა მოგეხსენება ბევრჯერ მომიყოლია დედაჩემზეც აქ შუბით ქალბატონი და 80 ლარი მონებოდა ეს ქალბატონი ისაქვე უკაცრავად 120 ლარი გვაქვს გადახდა აიკეცეთ ეს 80 ლარიან და 120 გადავის უძახი 80 ლარიან შეურაცხყოფა შუბა და შევიდა შეურაცხყოფაც მიიღო 80 ლარიან მონა ხო იცი რა არის აი მაგალითად ხო მართლა მოსწრება რა ამდენი რაღაცა გაქვს დღის განმავლობაში ან კვირის განმავლობაში აი რანაირად ახერხებ ხო ახლა ნახე ისა ყოფილა დღე მაგალითად ესეთი ორი ლექცია დილით არა მარტო ქუთაისში ერთი ქუთაისში და უშეშტი ხონში ან ჭიათურაში ლექციებს ვკითხულობ ორი ლექცია იქედან გამოქცევა ორი სპექტაკლი იმ დღეს შეხვედრა გადაღება რეკლამა კი ბატონო და ისა ამ ორი სპექტაკლიდან თეატრში მისვლა ბარგით იქედან გაქცევა აეროპორტში ღამის ფრენა ფრენის შემდეგ კიდე 14 კილომეტრი ფეხით გაატარო ხალხი თან გზაში სულაპარაკო არ უნდა გაჩერდე გიდიხარ რაღაცა და ისე ხანდახან ვფიქრობ სულნათ ირაკლი აბაშიძე ჩემზე აქვს დაწერილი რა დრო რა დასცემს შენს უგდავს ხეულს შენ დაისვენო შეიძლება კვირა გადახვიდე ხო ანუ არა გამორიცხულია ტემპი გაქვს ისეთი ესაა ჩემი დასვენება როცა მუშაობ რადგან სტუდენტები ახსენე ანუ სტუდენტებთან ალბათ სტუდენტებთანაც რაღაც ისეთი დამოკიდებულება გაქვს თვითონ განსაკუთრებით ახალი თაობა ეს თინეიჯერებთან როცა მედია წიგნერებაზე ვკითხულობ ლექციებს და რაღაცა მართლა რო ყვები არტისტულად, მანერულად, ემოციურად თუ არ ჩადე ხა ემოცია და ხა მონოტონურად არიან ახლა ლექტორები და ჩემზე ჭკვიანი ხალხი ამდენი ძგნა იმდენია, მაგრამ მე ისეთ აქტიურად რო ყვები და მოსასმენი რო ხარ საინტერესო, რაღაცა მე თვითონ ხვდები რომ ესე გისმენენ სტუდენტები რაღაცა და რო დასრულდა და გოგონები და ბიჭები წამოდგენ და ბატონო დავით როგორი სლეი ხართ მეუნება ერთი ბავშვი ხო და დავიბენი უცებ ხო და მაგრამ არ გამიტყდა სხვათა შორის მიჩვეული ვარ ასეთ მოძახებას და გავატარე და კარგი თქვენი რომ გავატარე კაცო თუ მე უთხრია როგორი თამბეჭ დავიხარ ეხლა ჩვენ სლეი ყოფილა ძალიან გაისიტყვა კიდე გაი რო ჩხუბე იმ ბავშვს ანუ როგორი თამბეჭ დავიხარ როგორი სლეი დავიხარ კაი თქვენი ვარ გაუბრალე მაგრამ იცი რა არის ანუ ამ ყველაფერთან ერთად მაგალითად როგორ შეიძლება მოასწრო ბოლოზარების დადგმა აი სკოლებში? ერთ-ერთი სკოლა დამიკავშირდა და დამრიგებელი მეუნება რომ ბოლოზარი გვინდა რაღაცა ძალიან ადრეა მე ვუთხარი მეორე წელიც მაისშია ხო? არა უნდა მოხვიდეთო და გვაქვს ჩვენ რაღაცა სცენარები რომ უნდა გაანაწილოთო არა მე ვუთხარ უნდა გავანაწილო ეხლა და ოქტომბერია მე ვუთხარი ეხლა და არა მითხარო ერთი მოსწავლეაო პატარა ერთკუპლეტიანი ლექციაო და ახლავე მიეცითო ვითომ მიეცითო იმიტომ რომ ვერ სწავლობსო და მაისამდეო მაგას ჭირდებათ რომ ისწავლოსო ოქტომბერზეა ლაპარაკი ხო და როგორც ჩანს ეს ბავშვი რაღაცა კაიმანიშვილია რაღაცა დანძაძაბული იყო მასწავლებელი თან არ უნდა რომ ისა ამოეგდო ამ ღონისძიები როლი უნდა ქონოდა და მივედი ეხა და მეთქი ისა მართალია ჯერ ადრეა მაგრამ უნდა გავანაწილო რაღაც როლები აი თქვენ მაგალითად და ვიცი ვინცა უკვე ვინც უნდა მიცე ამბიც ვეუნები რომ აი თქვენ მაგალითად ეს ერთკუპლეტიანი ლექსი მაისამდე რომ ისავლოთ თქო ოქტომბერში ვეუბნები და გადაირია ეს ბიჭი მაისამდე რა ამბავია თქვენ ამას 5 თვეში დედას
დაუჩი. ხუთაში ვისწავლე. ხიხაზი, აია. კი ბატონო. ხო არის ეს სასწაულია მართლა როგორ შეიძლება ასწრებდი ამდენს. მაგრამ იცი რა უნდა კითხო, ეხა, ნუ რა თქმა უნდა მანქანა კი ყავს, მაგრამ მანქანით არ სარგებლობ. არა, ნუ მანქანით სახლის წინ მაქვს სამსახური და შესაბამისად სახლით სამსახურის წინ. ნუ ძირითადად უფრო ტრანსპორტი მარშრუტკით დავდივარ, როცა სადმე პატიჟებენ, სადმე მივდივარ, იმიტომ რომ მარშრუტკაშიც პატიჟებენ. ფულს არ ვიხდი თან მარშრუტკის. არა მარტო მაგიტომ, იმიტომ რომ აქ იუმორს ვიღებ, გამოუწურავი მადანი ეს მარშრუტკა. აბა საიდან გიყვებით ამდენ რამეს ახლა? ხო, ამდენ ნამდვილ ამბავს. ხო და მარშრუტკაში უამრავ რამეს ვისმენ. სხვა შორის ახლა ისა რა ქვია, მარშრუტკაში ვიჯექი რომ ვიღაც მამაკაცი ჩავიდა, იქ ჩვენთან ქუთაისში არის ეს აღებულია შენი რაღაცა მოსული ისა, გადახდილია, ხო. ხო და ისა რა ქვია, ჩავიდა ვიღაც კაცი და ესეც სასიამოვნო ქალბატონი იჯდა და თქვენი გადახდილი აქვს და მე დიდი მადლობა მიაძახა ამ ქალბატონმა, მაგრამ ვერ გიცანითო უთხრა მეო შაშა რო ვიცექი თქვენთან მინოშვილის ქუჩაზეო. ხო და ახლა უკვე ამ ხალხს უყურებს უყველა. ეს კაცი აღარ გვაინტერესებს. ხო და იმიტომ რომ ამ ხალხმა ხო მაგრამ საოცარი აქ არ თავდება. გამახსენდა კი მადლობა გენაცვალე უთხრა ახლა პატარა ქალაქია ქუთაისი ვინვისთან წევს ახლა ჩვენ მარშრუტში ვიგებდეთ. ნუ შემოვტრიალდით ყველა და ეს ქალი მიხვდა რატომ მივაშლებდით თელი მარშრუტი და მე რეანიმაციის ექთანი ვარო. ხო და ჩვენთან იყო როჩუზე თქვენი გურშიო. ამას გულისხმობდა. მერე წელს კი დაწყნარდა იცი რა მაინტერესებს ახლა სიძუნწე ხო იცი ახლა ეს შენი ერთ-ერთი მომჭირნე ხელმომჭირნე ხო ერთ-ერთი შენი ისეთი დამახასიათებელი არის ხასი ხო მე არ დამიმალავს პირიქით ახლა მე შეუწყვა ხელი ამ გადაცემები ცოტა ჩოს ხო იმიტომ რომ ნუ თქვენი ვიდეოებს ასაც უყურებ ძირთად უფრო მუქთად მაგრამ რომ ისულიყავი რამდენი ვიშრობ დიახ ვაკამდე რომ ისულიყავით რომ მუქთად გეცხოვრა ძალიან ბევრი იშრობეთ ხო და ხო მაგრამ აღიზიანებს ხალხს იცი ეს ჩემი მუქთად ჭამა ეხლა რა უნდათ ვერ გავიგე ეხლა ჩემ მეგობართან ვიყავი ექიმი კახიმაჭავარიანი წარმოსადეგი ოჯახი ძვირფასი და შეძლებული ოჯახი და ხიზილალაც ბევრი ქონდა სახში დაგვადიჟეს ეხლა სააღდგომოდ ხო და რა ვქნა ხიზილალაც რომ დავინახავ ძალაუნებურად მეწაფები ხო და მიყვარს ეხლა რა მოხდა ხო და ჭამ ეხლა და მე მიიღებენ ამ ვიდეოს აი მე ხიზილალაც ჭამ ხო მიყვარს კიდე ეგეც გადაიღე ეხლა ასე რომ მოგიტანე მე პირში თან ვიდეო ჩართულია იღი მივხერხულად გადმოვიღე კიდე რაღაცა დადეს ეს ვიდეო ну ამბავი ატყდა იმნაირი და ეს უნამუსო და თუ არ გწხვენიათ და ისა და დაათრევენ ამ ჩემ ვიდეოებს აქეთ-იქეთ ხალხშია რასაყურებინებთ ბავშვებს ხალხშია ეს ხიზელას ჭამს ეს უნამუსო ხო და ისა მე ახლა დავწერე კიდეს პოსტი შენი დავატირე გავიფიქრე ახლა სხვის ხიზელას ჭამს სხვის სახლში ვიკითხავს რომ შენთან ვარ სტუმრად რა გაგიზიანებს რა გინდა ხო ვიღაცა ხო უნდა ჭამოს ხიზელას ვიკითხავს რომ ილანძღები და იხუთხები იქა ხო ნუ სასაული ჭირთ ხო თან არის იცი დაკვირვებული ვარ რა ჭკუასაც იციან ხო რა ჭკუის დარიგება ხო კი რა ჭკუას გარიგებს ყველაფერი ნიშნობა რა რაც გააკეთებ ამას წინათ ჩემი ბავშვობის მეგობარი შემხვდა მღვდელი გამხდარა ისა რა ქვია ისა ეკლესიური სული იყო ხო და ისა რა ქვია ოღონდ დედამისი შეეწირა ამის ნერვიულობას. ახლა რა ბიზნესი ქონდა, საწყობი ქონდა, თუ თქვა და კარგად იყო, მაგრამ იყო და გაუყიდა ყველაფერი და აქცია ჩამოაქცია, თამაშობდა. ხო, სასწაულო მოუკვდა ეს ქალი ბოლო-ბოლო ნერვიულობით. მერე ისა რა ქვია, მერე სახლი დააგირავა, მერე ის სახლი გაყიდეს, მერე мама ქუჩაში დატოვა და ქუჩაში მოკვდა ის საწყალი რაღაცა და მერე წასასვლელი აღარ ქონდა, წავიდა ალბათ ეგლესიაში, არის დელი გახდა და თუმცა მეუნება და შენო ახლა მოვიკითხეთ ერთმანეთი ამდენს რო დაფრინავ ამდენს რო დადიხარ ისა მიტოვებული ყავს ხო თამილა დედა ჩემზე ლაბარაკი ხო და მიტოვებული რატომ ყავს მე ვხარი მე დავდივარი შრომობ მუშაობ ხო ასე არ შეიძლება შენ დაფრინავ და გულაობ და მშობელი მიტოვებული ყავდეს არა მარიგებ თუას მამაოა ხო და ისა რა ქვია მამაო მე ვხარი
მე მეუნებით მაგას დედაჩემს რომ პისეციან ნორკა ქონოდა წელებზე ფეხსუდამი საწყალი მამაჩემი მიძღვნილი ქონდა ყველაფერი დედაჩემზე და თელი პისეთში იყო თელი ჩვენი სიმდიდრე ოღონ ის ლამაზად გამოსულიყო ნათესავების გასვენებაში და ქორწილში ზიაფთან წავიდა და თუ ახალსაც ჩაიცმოდა და ხომ ვინმე რომ მოკტებოდა ჩვენ მართლა ვგლოვობდით იმიტომ რომ ქონდა ახალი შუბა საყიდელი ქონდა სატილად ქონდა საქმე მართლა ულცველად პიროდი ხოდა ის არა მე მეუბნება რომ დედაშენს მიხედეო ეს ადამიანი ნუ სასწაული ჭირს რა ღმერთო მაპატიე ხოდა და ეხა დედაშენის სახსენი ხშირად ხოლმე ანუ უფრო გადარებს აი ესეთ ძალიან აი ესეთი სიმპათიურ მამაკაცს. ხო, ეს აქ ბევრჯერ მოვყევი ჩემს სილამაზეზე. ჩემს სილამაზეზე არა, ჩემს რო ეჩვენება იმ სილამაზეზე და სოშორის ამას წინათ დავპოსტე ალენ დელონის სილამაზე მომცადქო. მაშინ ალენ დელონი რო გარდაიცვალა, ძალიან მოდური იყო ალენ დელონზე წერა და ალენ დელონის სილამაზე რომ მქონოდა და ჩემი მოხერხება თქო, სასწაულებს და ატმეს მოვისხამდი. სასწაულებს ვიზამთქო და ვიღაცა მიაწერა, რომ ის არა ქვია ეხა ალენ დელონის ნუედრებიო ტროლით იყო რაღაცა ალენ დელონის ნუედრები ნამეტანი ხომ არ მოგდით შენ და დედაშენსო დედაჩემი რა შუაში იყო იმპოსტან ოღონ არ ვიცი აშკარად ჩვენი ნათესავი იყო მამაჩემის მხრიდან რაღაცას ვერ პატიებ დედაჩემს და იქ მომაყოლა იქ ლაზვაში დედაჩემი კაი იყო კაი და აი ხა ნუ რაღაც სიზუნწეზე ვსაუბრობდით ხო ნუ სიზუნწე ხელმომჭირო ცხოვრებაზე ნუ აი სიტყვაზე მარკეტშიც ანუ მარკეტში მე ადრეც აქ ბევრი მიხუმრია იმ 10 თეთრიან ცელოფნის პარკებზე მოკლედ ნუ სასაული იმჭერს რო არ გეკითხები და ესე ვატარებენ ხო იქნება ჩემი პარკი მაქვს ან წამოწა ხელში ვიკითხავს ყველას ავიხუტებ ისე მივდივარ ხო და ისა ბავშვა დამაბარა ჩუპაჩუპსი წამომიღეო ერთ ჩუპაჩუპსია საუბარი ჩუპაჩუპსი ხო და მივაწოდი ამ ხელა ჩუპაჩუპსი და კიდე წკაპ დაიძახა რაღაცა შეხვედე პარკი გაატარა იქ რაღაცა დააცკაპა ხო და ისა გოგონა მე ვთხარი ომი გინდა ჩუპაჩუპსის პარკი რა შეჭა ხო მიიღებ ომს შეუნები და ხო და პარკი არ გინდა თო მეკითხება და რომელი პარკი მე ვთხარი რომელი და ბორჯომ ხარა გავხსნი ცელოფნის პარკი მე არ მინდა მე ამოაშლებინე მაგრამ მე 15 წუთი იმის იმას ამან რაღაცა კოდი არ იცის დაუძახა ვიღაცას იგი რო გამოვიდა ის პარკი რო წაეშალა უკან ხალხი იცის ამათი თეთრის გულისთვის გადამკეტე მოძრაობა ხო მაგრამ რა ვქნა მიბძვი ასე რა გავაკეთო რა ვქნა ყველა მიმართულებით ჩუპაჩუპსის პარკს მატენია ხარ რა არის ახლა თან გადვიდა კაცო ისე კი აღარ არის ახლა იგი საინამოსწრებულია ბორჯომ ხარა გავდის პარკი რა პარკს გავატარებდიო გაგი მე გაიგება კიდე იქეთ უშუალო ათეც მე ვიხდი ერთი ესეთი კითხვა მაქვს ახლა ნუ ძალიან გიდი ხო ხარ გიდი ვარ ნუ ბევრი ადამიანის დაგყვება ხო ძალიან ბევრი ნუ ალბათ განსაკუთრებული მოთხოვნებიც აქვთ ხო იქ მე იქ უნდა შევიდე კი როგორ არა ეხლა სხვათა შორის ვენეციაში მქონდა ტური უბრალოდ ხო ნუ ვენეცია შედიოდა ვენეცია ვერონა მილანი იტალიის ტური მქონდა და ისა ვენეციაში რომ მივდიოდით ერთი სასიამოვნო ქალბატონი მოვიდა და ვაიმე ჩემა ქმარმა დამაბარა განდონებზე რო არ დავჯდე არაფერ არ შეიძლებაო ხო და მე ვთხარი გონდოლებზე ალბათ ქალბატონო ხო რა ვიცი რა ქვიაო და ისე ხო იცით დრაგის 90 ევრო უნდა ერთი იწება 90 ევროდან უფრო ძვირიანებიცაა ხო მე ვთხარი ისეთი ფასის ღირს გეკითხა შეიძლება იმა გეუჩერდია მე ვთხარი რა დაგაბარი იმას და ისე ძვირი კაია მე არ წარმომიდებოდა მაგალითად გონდოლაზე ძალიან საინტერესოა რადგან ხა ბევრი ქვეყანა ხა და დაახლოებით 1 წლის პოსტები ვნახე შენი გუშინწ ხო ნუ ქვეყნები ძალიან გამორჩეულად საინტერესო ქვეყნებში ხარ რა ნამყოფი აი ესეთი ყველაზე ისეთ ბანდ ხო აი ყველა ქვეყანას რაღაც თავის კანონები წესები აი რამ გაგაუცა სინგაპური იყო მაგითი ძალიან უცნაური ხო გიდმა გაგვაფრთხილა ჯერ სინგაპურში სკევის ღეჭვა არ შეიძლება რაღაცა ის არა ქვია ჯერ სიგარეტის მოსაწევა ტაქსით მივდიოდით რაღაცა იმიტომ რომ ქალაქში სინგაპურში 4 ადგილზე შეიძლება მოწევა 4 ადგილზე ერთ-ერთი რაც გამაოცა იყო რომ ფულს რო ნახავთო დაგდებულსო
სინგაპურულ დოლარსო დაგდებულს რო ნახავთო ისა ძალიან გთხოვთო გადააბიჯეთ და გაიარეთო იმიტომ ის არც უფიქრეჯი ვერ შედება ხარ არც უფიქრე იმიტომ რომ პოლიციაში უნდა მივიტანოთო თუ კი აიღებთო პოლიციაში უნდა მივიტანოთო და ეხლა მე თელი დღე პოლიციაში რაღაცას ამიღე ხარ იმ ქვეყანაში თუ 4 დღე და ხარ 2 დღე პოლიციაში გაატარო ასე რომ დავუშვით $100 დაინახეთ გადააბიჯეთ გადაითო უსმენ ამ გიც $100 დაინახე გადააბიჯე და გაიარე ხო მეუბნება ხო და უფალ შევთხოვენ ღმერთო რაც მე შეგთხოვ ყოველთვის $100 ვიპო ახლა არ ამიხდი რომ მე ვხარ ამ გალაქსის უეჭვლის როგზე ვარ წამსვლელი $100 დავინახავ რა ის გადავაბიჯე გამორიცხულია ეგრევე ვაჭერია თავს ხო და რომ გადააბიჯო მე ეს სტრესი გინდა იმას მოუკლევარ და გინდა იმას ხო მიჩემი ჯიბე ჩავიდე ეგრე არ დამიჭირა ხო შურიან ხალხს რა დალებს ხო ანუ ეგ არის ხო ნუ არის რომ ყველა ბევრი შეიძლება იყოს ისეთი ადამიანი რომელიც ახლა შენს წარმატებას ესე რაღაცა მშვიდად ვერ უყურებს და ნუ რაღაცა აქვს მაინც რომ აი კი რამდენიც გინდა შურიან ხალხს ადალებს თან სასწაული სოციალურ ქსელში ისა და ერთი წერს საჯაროდ მონიშნული ვყავარო ისა პირდაპირ ასე იწყებს ვაზელინო ლიკლიკაძე გვასწავლე როგორ მიაღწია ამდენს ხო ჯერ რა შეკითხვა ხო როგორ მიაღწია ხო და მე მიუწერე მე უთხარი მეტი საქმეა მაგ ჯერ უფასოდ გასწავლო ცხოვრება მე უთხარი ხო და მე მეორე შენ შტერი რო არისო მე უთხარი შენივე შეკითხვაშია პირველ სიტყვაში პასუხი მე უთხარი ხო ვაზელინო როგორ მიაღწიოთ ამდენს მე უთხარი იგი არის ის რომ თვითონია გაცემული პასუხი მაგრამ არ ვუთხარი რატომ უნდა იცოდე არ მიანიშნე ხო სადარის საიდუმლო პირველი სიტყვაში ქონდა პასუხი. კაი ხო, კაი. ხო, რადგან წარმატებას ესე მიაღწიე მესმის რაღაცა და ძალიან ბევრი რეკლამას აკეთებ. ბოლოსკენ ახლა ვიცი რა არის ახლა ვიცი რომ ხა შენ იცი ძალიან ხა ჩვენ ისე გაჭირებულ მდგომარეობაში ვართ და სამწუხარო ამბავი ეს ხო ნუ საქმე გაჭირებულები მიიკვირს შენთან რატო ჩამოვდივარ ხოლმე წელიწადში ერთხელ ხო და ერთი რეკლამა რო ჩვენიც გააკეთო ხო შეიძლება რომ აი რამდენი ხნიანი ურთიერთობებსაც ხო აქვს რაღაცა მნიშვნელობა ჩვენი არხის რეკლამა უნდა გავაკეთო ხო ანუ ჩვენ გავაკეთეთ ახალი გასართობი არხი ჩვენი არხი რომელსაც დავარქვით ჩვენი არხი და ხო უფულოდ გამიჭირდება ალბათ ისეთი რიხით გაგიკეთოთ რეკლამა მაგრამ მან ახლობისგან ფულს როგორ მოვკიდებ ხელს კი ბატონო ძალიან მაგარი არხი გაკეთდა ჩვენი არხი მე ყველას გირჩევთ ჩვენი არხს უყუროთ თუ გინდათ სულ იცინოთ სულ პოზიტივი იყოს და ჩვენი არხის ნახვა შეიძლება მაგთის 45 ნომერი ხოლო სილქნეტის 345 ახალი ქსელების ასევია ახალ ქსელებზეც და 345 და მარტივიზე 45 კი ბატონო აი ეს მოჭერი და გაუშვი ინტერნეტში რა ეს დამთავრებულია უკვე რა თქვენ მაინც ნუიტყვით უფულოა იცი ის არა ქვია მე სხვებაც არ მოინდომონ არა ხო რა თქმა უნდა დათო არაჩვეულებრივ ფორმაში ხარ მე მინდა წარმატებები გისურვო ხო ძალიან მიყვარხარ უღრმესი მადლობა და ყველანაირი წარმატება შენი ძალიან მიხარია ისიც რომელ ქვეყანაშიც ხარ ჩასული საერთოდ არ მოძრავებს არანაირი შური ყველაფერს ადამიანები ვაღწევთ ჩვენით ეს არის მნიშვნელოვანი და ახლა იქ ვაზელინი არის ისაცურად ხო მაგრამ ყვა უნდა გქონდეს ადამიანს ახლა თავში იმ ტურშიც ახლა დავუშვათ დუბაიში ვინც იკითხავს ეს ვეუნები რომ ის არა ქვია ბურჯ-ხალიფიდან გადმოხედვა ღირს $200 ვეუნები ვინც მეკითხება რომ ის არა ქვია გადმოხედვა მინდა იქედან ხო და ბილეთები სად შევიძინო ხა ისეთ ადამიანს რაღაცა თვითონ ორგანიზმი მთხოვს უკვე შევეტენო ადამიანს ხა $200 გადმოხედვაში იხდის ხო და ხო რა შეშაკ ვაზელინი ხო თვითონ რაღაცა განისწვალები ხოლმე პატივისცემი ჩემი შეიძლება სულ არ მინდა ორგანიზმი შვება ამას ხო და რატომ ლანძღავ გამომუშავებულია ორგანიზმს ეს შეგიძლია და ეს გზნობები წარმატებებს გისურვებთ უღრმესი მადლობა რომ ჩვენი გადაცემისთვის ჩამოხვედი ქუთაისიდან მე ვიცი რომ უკვე აქედან კიდე საზღვარგარეთ მიდიხარ ბევრი ტურები გაქვს და მინდა სულ წარმატებები გქონდეს ცხოვრებაში დათო ლიკლიკაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი გითხოვთ მადლობა დიდი მადლობა
ფასო ტელემაყურებლებო, ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვ და ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში. გადაცემის სპონსორია PSP. საუკეთესო ფასი და სრულყოფილი არჩევანი PSP-ს ყველა აფთიაქში. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. გადაცემის სპონსორია ბაზარი. ქალაქი ქალაქში. სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა.